მოგესალმებით. დღესჩვენ ვისაუბრებთ დიდ ქართულ მწერალზე ოთარ ჭელაძეზე. ერთ რომანში, შედარებით ბოლოდროინდელ რომანში, აველუმი, რომელიც 1995 წელს დაიწერა, ოთარ ჭელაძე მწერალს ადარებს საიდუმლო საფლავზე მდგარ ხეს, რომელსაც ამ საიდუმლოს შენახვა ევალება. ალბათ ძალიან ზუსტი ეპიტეტია, მით უფრო თუ კი გავითვალისწინებთ, რომ სხვაგანის ამბობს. ხვებმაც მისი იმედით დაივიწყეს, რაც დაივიწყეს, მას დავაგზავნება ევალება მხოლოდ. მწერლობის ეს ფუნქცია, მეხსიერების შენახვა, თავისთავად ქმნის ოთარ ჭელაძის ტექსტების ფაქტურას. მთელი მისი ტექსტები გაჯერებულია მეხსიერების შემნახველის საგნებით. ხე იმისთვისაა, რომ ადამიანს კვლავ მოსვლის წმენა ჩაუნერგოს. თავისი აი მარადიული ფოთლებისაგან განძარცვით და კვლავ შემოსვით, იგი სწორედ მარადიულობის წმენას უნერგავს ადამიანს. ოთარ ჭელაძის თავი ღირსება ის არის, რომ მას არასოდეს ავიწყდება ადამიანი და ადამიანს ყოველთვის ხედავს ფართო კონტექსტში, ვრცელ დროი და სივრცულ კონტექსტში. მისი ადამიანი, რა თქმა უნდა, ქართველი კაცია, მაგრამ ამავე დროს ის მსოფლიო მოქალაქეა და ამას ძალიან კარგად იგრძნობს მისი რომანების მკითხველი. ის არსად არ არის მაინც და მაინც შეზღუდული რაიმე განსაკუთრებული ისეთი ნიშნით, რომელიც მის ადამიანობის რაღაცა ერთ მხარეს გაუსვამს ხას. ჭელაძის ადამიანი იმ შემთხვევაშიც კიც, როცა ის ტრაგიკულია, როდესაც ის ძალიან ბევრი პრობლემით არის შეწუხებული და შეწუნებული, მისი ადამიანი ძალიან ღრმაა, საინტერესოა, მოიცავს მთელ იმ შრეებს, რომელიც ისტორიულმა ცნობიერებამ მოაქცია მასში. შესაძლოა ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ჭილაძე დიდი მწერალია და მისი ეს შეფასება მარტო ჩემი პირადი მოსაზრება არ გახლავთ, ის აღიარებული მწერალია მთელ მსოფლიოში. მაგალითად, რასაძინი უწოდებს მას თანამედროვეობის ერთ-ერთ უდიდეს მწერალს. დიდი ეპოსი, დიდი ეგზოტიკური წიგნი ასე შეფასდა დანიაში, ლარს ბირნევი არის მისი ავტორი, ოთარ ჭელაძის რომანები, საგხელდობ რკინის თეატრი. ლარს ბირნევი ლაპარაკობს სოფლიო ლიტერატურის რუკაზე საქართველოს დაბრუნების შესახებ და ამ მისთვის შესაძლებლობას მას სწორედ ეს რკინის თეატრი აძლევს. არაერთი შეფასება, მარია ტეცლიფის, რომ ეს არის ჯილდო, რომელსაც მიიღებს მკითხველი, თუ კი ჭილაძეს წაიკითხავს. ლაპარაკი აი ამ დიდ ლიტერატურაზე არ წყდება გერმანიაშიც მას შემდეგ, რაც აველუმი იბეჭდება, ითარგმნება და გამოდის. ქრისტიანე ლიტხენფელდი აცხადებს, რომ ეს სულ არ არის მოულოდნელი ასეთი დიდი რომანის გამოჩენა, იმიტომ რომ საქართველო არის უძველესი კულტურის ქვეყანა, რომელიც ბუნებრივად ეწერება მსოფლიო კულტურის უნივერსალიებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჭილაძეზე არის ათეულობით წერილი, ალბათ ასეულობით წერილი არის დაბეჭდილი და თვით რუსულ კრიტიკაშიც კი, მაშინ როცა რუსეთის პოლიტიკური გადაცდომები რბილად რო ვთქვათ მას კალმის წვერზე ესვა და არ ყოფილა არც ერთი შემთხვევა, რომ ქართველი ხალხის სახელით არ გამოსულიყო ჭილაძე სწორედ რუსეთის პოლიტიკური ძალების წინააღმდეგ, ეს იქნებოდა ვთქვათ ადრეული პერიოდების შედარებით 99 წელი თუ ასე შემდეგ, აი ბოლოდროინდელიც წინ მარადისობაა მაგალითად. ამის და მიუხედავად მთელი რუსული კრიტიკა და რუსი მკითხველი ერთხმად აღიარებდა ჭილაძის სიდიდეს, მის მასშტაბებს და არ ყოფილა თითქმის არც ერთი ცნობილი კრიტიკოსი, რომ მასზე წერილი არ დაეწეროს. ჩვეულებ, როცა გულისხმოა ერთი ციმბირელი მასწავლებელი ქალის ძალისხმევა, როცა მან გადაწყვიტა, რომ უფროს კლასელებისთვის ესწავლებინა ჭილაძის ყოველმა ჩემმა პოვნელმა. ამისთვის მას საგანგებო ნებართვა დასჭირდა განათლების სამინისტროდან თავისი ოლქის, რომ ეს მიეღო ამ სწავლების ნებართვა და მე დამამახსოვრდა, როგორ წერს იგი, რომ მე ვთვლიდი, ვასწავლიდი, იმიტომ ჭილაძე კითხვის მერე მათი ადამიანობის პრობლემა აღარ დადგებოდა, ისინი ჭილაძიდან შეითვისებდნენ ამ ყველაფერს. დიდი მწერალია ჭილაძე არა მარტო ამ შეფასებებით ვთქვათ, არამედ იმითაც, რომ მან
შექმნა სისტემა და მეცნიერებაში გავრცელებული აზრით ის ვინც ქმნის სისტემას არის დიდი მწერალი. ანუ დიდი მწერლობა ისე სწორედ სისტემის შექმნით განისაზღვრება. ჭილაძემ შექმნა სისტემა, თავის საკუთარი კოსმოსი, შიდა კოსმოსი და გარე კოსმოსი, რომელიც საოცარ ურთიერთშესაბამისობაში მოდიან ერთმანეთთან. ჭილაძემ შექმნა განსაკუთრებული სამყარო, სადაც ადამიანი დაწყებული უხსოვარი დროიდან, მითოსიდან, პრეისტორიიდან მოკიდებული მოდის სულ ბოლომდე და სხვათა შორის მთელი თავისი აზროვნებით, მთელი თავისი პრობლემატიკით ის იყო უაღრესად თანამედროვე. ძალიან კარგად იცნობდა კაცობრიობის ყველა გასაჭირს აბსოლუტურად, რაც არსებობს სადღესო და ამის შესახებ წერდა არამხოლოდ რომანებში, არამედ თავის პუბლიცისტიკაში, ლექსებში, პოემებში. 50-იანი წლებიდან დაწყებული აგერ სულ უკანასკნელ ხანებამდე, როგორც მოგეხსენებათ, იგი 2010 წელს გარდაიცვალა, ის არის მუდმივი თანამდები თავისი ხალხის და მევიტყოდი კაცობრიობისაც. Да თუკი ჭილაძე ქართველ ხალხს მოუკვდა როგორც ერთგული ჭირის უფალი, უერთგულესი ჭირის უფალი. ის ფიქრობ რომ მოუკვდა კაცობრიობასაც, იმიტომ რომ ჭილაძის კითხვის მერე ადამიანი მაინც ხდება ცოტათი უკეთესი. რაც შეეხება მის ენას, რა თქმა უნდა, მწერლის პირველი და უმთავრესი იარაღი ენა გახლავთ. და სწორედ ენის მეშვეობით ახერხებს იგი ამ საიდუმლოს დაცვას, რომელიც ჩვენი საუბრის დასაწყისში ვახსენეთ. ეს საიდუმლო ჩვენთან მოდის ენის მეშვეობით. როგორც ჰაიდეგერი ამბობს, ენა ყოფიერების სახლია, ხოლო მწერალი ამ სახლის უღალატო მასპინძელი უნდა იყოს, ერთგული და ძლევა მოსილიც, რომ შეძლოს ღირსეული მასპინძლობა გაუწიოს ყოფიერებას. აი სწორედ ამ ყოფიერების სტუმრობის ჟამს ამოაფრქვევს ენა იმ საოცრებას, რასაც ქვია ხატი. და ჭილაძის მთელი სამყარო, როგორც მისი პოეზია, ისე პროზა, გამსჭვალულია და გაჯერებული ამ არაჩვეულებრივად შთამბირწავი ხატებით. პრაქტიკულად მისი კითხვისას, აი გაოცებული რჩები ამ ხატების ვიზუალური სიცხადით, ამ მატერიის სიმკვრივით, ამ სიღრმით. ეს რაღაც ესეთი, ასე ვთქვა, ენობრივი საოცრებაა. ჭილაძის დროითი მოდელი, თუკი ჩვენ ვილაპარაკებთ დროზე, იმიტომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მაორგანიზებელი სტრუქტურა რომანის შემთხვევაში. ჭილაძის დროის მოდელი გახლავთ ციკლური დრო, მითოსური დრო, დრო, რომელსაც შეუძლია შებრუნდეს წარსულში, დატრიალდეს და კვლავ განმეორდეს. კონცეპტუალურ დონეზე ის თითქმის ყველგან ასია, იმიტომ რომ არა მითოსური დრო, რომ არა ეს ციკლური დრო, მაშინ ვერ გაჩნდებოდა ვერც ის იმედი, რომელიც ყოველთვის არის მის რომანებში, რაც არ უნდა ტრაგიკული იყოს ამ რომანების შინაარსი და ფინალი თუნდაც. იმედი ახლავს სიცოცხლეს, იმედი ახლავს აი გადარჩენის იმ ძლევამოსილ იმპულს, რომელიც ყოველწამიერად იგრძნობა მის თითოეულ ფრაზაში. აი ბიოლი ამბობს მაგალითად დოსტოევსკის რომანებზე, რომ დოსტოევსკი მოკლეს სუნთქვის ადამიანი იყო, ფრაზებით ასკვნის. თუ ანალოგიას გავაკეთებ, შეიძლება ითქვას, რომ ჭილაძე გრძელი სუნთქვის მწერალია. მისი წინადადებები, ეს გრძელი, ვრცელი, აზრით, შინაარსით, მნიშვნელობით, ფორმით სავსე, ეს წინადადები ისე მოდიან, მოედინებიან, როგორც ნაკადები, მაცოცხლებელი ნაკადები გადაედინებიან ერთმანეთში და ქმნიან მნიშვნელობათა ვებერთელა რეზერვუარს, რომელიც სწორედ აი ამ ენას და ამ მნიშვნელობებს მოაქვთ ჩვენთან. ჭილაძეს აინტერესებს არა იზოლირებული ადამიანი, არამედ ადამიანი დროსივრცულ კონტექსტში, ძალიან ვრცელ დროსივრცულ კონტექსტში. მას აინტერესებს ცვლილებები, გზაჯვარედინები, ეპოქა და გარდატეხის ეტაპები, ვინაიდან ეს ეტაპები თავისთავად ატარებენ გაშიშვლებულ ფილოსოფიურ მუხტს. და ჭილაძე ახერხებს ამ ფილოსოფიურ მუხტის დაჭერას და მის მხატვრულ გარდასახვას. გარდა ამისა, შეიძლება ითქვას, რომ ჭილაძის რომანების აი ამ მხატვრულ ფაქტურაში, რომელსაც მართებულია რომ უწოდოთ ტექსტი, იმიტომ რომ იგი არავითარ შემთხვევაში არ ემორჩილება ერთ განზომილებიან წაკითხვას, ის ექვემდებარება ინტერპრეტაციას, არ პოლივალენტურ წაკითხვას და ასე შემდეგ, ანუ მნიშვნელობა და ძალიან დიდი ცივცია მისი ღრმეში დაფარული ასოციაციური კულტურული მნიშვნელობები და ასე შემდეგ. სწორედ ამ თვისების გამო შეიძლება ითქვას, რომ
ჭილაძემ შეძლო თავისი შემოქმედებითი ცნობიერება ისეთ ეტაპამდე და ისეთ კონდიციემდე მიეყვანა, რომელშიც ძალდაუტანებლად მჟღავდება ეროვნული შემოქმედებითი ენერგიის ესეთი ყველაზე სრული პოტენცია. ისე რომ მამარდაშვილის სიტყვებით რო ვთქვათ, მან შეძლო თავისი მეს მიღწევა, მიტანა მემდე. მამარდაშვილი გზას განსაზღვრავს ასე. ოთარ ჭილაძე სრულიად ჩემთვის პირადად უნიკალური მოვლენა იყო, როგორც თავისი მოქალაქეობრივი მრწამსით, ისე აი შემოქმედებითი ძალით, მას შექმნა ცხოვრების წესით, მას შექმნა ეტაპი, მთელი ეტაპი ალბათ შეიძლება ასე ითქვას, თანამედროვე ქართული ლიტერატურის, მეოცე საუკუნის ქართული ლიტერატურის განვითარებაში და ნამდვილად არ შეიძლება გადაჭარბებით ამის შეფასება, იმიტომ რომ ჭილაძის გარეშე ვერც კი წარმოიდგინება ბოლო 6-10 წლეულის ქართული ვერც პოეზია და ვერც პროზა. ჩვენ ამჯერად პროზაზე ვლაპარაკობთ და სანამ რამდენიმე სახეს შევეხებ ხებოდე, თქვათ მინდა მისი კოსმოსის ძალზე ზოგადი სტრუქტურა ვახსენოთ. ეს კოსმოსი დასახლებულია, როგორც თქვით, საგნებით, რომლებიც ერთმანეთთან განუწყვეტელ კავშირშია. არა მარტო მატერიალურად, ეს ნაკლებად მნიშვნელოვანია. მატერიალურის მიღმა ყოველთვის იკითხება სიმბოლური პლანი, მაგრამ ჭილაძე არსად არ მიდის სიმბოლოსთვის დამახასიათებელ აბსტრაქტულობამდე, რომელსაც რაღაც სიცივე შემოაქვს გარკვეული კონვენცია. ის ყოველთვის ინდივიდუალურია, ყოველთვის ძალიან თავისებურია და ტოვებს ამ სახეებს რაღაცა მეტაფორის საზღვარზე, სადაც მას აქვს ეს ახლავს გრძნობადობა, კონკრეტულობა, ემოციურობა, ანუ აბსოლუტურად ცოცხალ კავშირს განსაზღვრავს და განაპირობებს მკითხველთან. ეს არის მისი ენის განსაკუთრებული თვისება და ზუსტად როგორც ყოფიერების სახლი ძალიან ერთგული მასპინძელი, რომელმა ძალიან კარგად იცის, რას აკეთებს და რას რთულებს ებთან აქვს საქმე, ერთ ადგილას წერს: სიტყვები საკმაოდ მიუწვდომელი, ბუნდოვანი და ბნელი გვირაბია, რომელიც ყოფიერებასთან გვაკავშირებს. აი ეს საოცრება, მისი აბსოლუტურად ზუსტი სიტყვა, რომელიც მთლიანად ცვლის სურათს გარკვეულ სიტუაციაში. მაგალითად, საბალაფაჩის მამაზი ამბობს, თავის ცოლი ეჩხუბებოდა და დაჰყვიროდა, ამბობს, და უკვე როდესაც აი ეს ერთი სიტყვა გაისმის, ეს ლექსიკური ერთეული შემოაქვს, ხო, უკვე ხედავ, რომ საბალაბაჯი ვერაფრით ვერ იქნებოდა სხვანაირი, ზუსტად ისეთი უნდა ყოფილიყო, როგორიც იყო, ანუ ცოტა უხერხემლო, ცოტა მორიდებული, ცოტა საწყალი, რაღაც კაცურთვისებებს, ასეთ კაცურთვისებებს, მასკულინურთვისებებს მოკლებული. ვახსენეთ სივრცული ხატები. ამ სივრცულ ხატებს გარდა თავიანთი გრძნობად კონკრეტულობისა, ღრმა სიმბოლური დატვირთვაც გააჩნიათ და სწორედ ასეც უნდა იყოს, იმიტომ რომ მისთვის ეს არ არის ჩვეულებრივი საგანი, არც ადამიანია მხოლოდ ერთგანზომილებიანი და მარტივი. ის ინახავს, მასში აკუმულირებულია მთელი ხსოვნა და გამოცდილება. ამიტომ საფლავი ვთქვათ, აი ესეთი ხატი, რომელშიც დაუშვათ გიშკოლა წვება, არა მარტო საფლავია, არამედ ინიციაციის სივრცე, სადაც გიშკოლა უნდა განიწმინდოს, გამოცოცხდეს, სიცოცხლისკენ უნდა მობრუნდეს და კიდეც ამბობს, აი ეს მარტის მამლიდან არის ესეთი ფრანგ, მოდიოდა 6-ოთხიდან გამოგდებული ღმერთივით. აი ეს ხატი ერთდროულად ჩვენ ადამიანთანაც მიგვაბრუნებს და აი ამ ბიბლიურ რეალიებს გვახსენებს პრომეთესაც, რომელიც ასევე იქნა ოლიმპოდან გამოძევებული და აი ამ თვისებებით, როგორც ასე ვთქვათ, თავისი საქმის გამკეთებელი კულტურული გმირი გარკვეულად ეხმიანება ამირანსაც. თუმცა არა მარტო ვთქვათ კულტურული პლასტი ამირანის, ვთქვათ სისხლიან პურსწამს ყველანი და აი ვთქვათ გმირის დამარხვა და ასე შემდეგ, არამედ სუფთა ხტონურიც ჩანს მასში, ამირანის ხტონური ძალა, რომელმაც მას მამა ღმერთზე, ნათლია ღმერთზე, ანუ პრაქტიკულად მამაზე წინაპარზე თავისივე შემოქმედზე აღებინა ხელი, ხო, ესეც ჩანს. იმიტომ გიშკოლა იმოდროულად, ჩვენ ვიცით ტექსტიდან, ნუ გიშკოლა იმოდროულად არის
მამის საფლავის დამკარგველი. მამის საფლავის დაკარგვა ეს არის რედუცირებული მამაზე ხელის აღმართვა შესუსტებული სახით. ანუ იმის თქმა მინდა რომ ჭილაძეს მთლიანად გაყავხარ ძალიან დიდ სივრცეებში, გადაყავხარ დიდ დროში და კითხვის პროცესში შესაძლოა იქვე ვერაცნობიერებდი ამას რამხელა სიმბოლური დატვირთვა აქვს მის ხატებს, მაგრამ შემდეგ ეს დანალექი სახით ჩვენ არაცნობიერში ჩდება, რჩება და მისი კითხვის შემდეგ გვეუფლება შეგზნება რომ რაღაც გასაოცარი ცოდნა შევიძინეთ. აი ამ ცოდნის ამსახურია ჭილაძის უმთავრესი და ძირითადი მოვალეობა. ის თვლის, რომ წერლობა სწორედ ამ ცოდნის გადაცემის საშუალებაა. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი რისი აღნიშნვაც საჭიროა ჭილაძის შემოქმედებასთან დაკავშირებით, ეს არის თავისუფლების კონცეფტი, თავისუფლების იდეა. როგორ ეს მის თავისუფლება ჭილაძეს? მარტის მამალში წერს თავისუფლება ბრძოლის უფლებაა და სხვა არაფერი. ნახეთ როგორ უყურებს. ეს არის მარადიული ბრძოლა, მარადიული შემართება. არასოდეს არ დაყარო ფარხმალი ეუბნება ის თავის ხალხს ამით. თუ კი გადაგვარჩენს, გადარჩენისთვის ბრძოლა გადაგვარჩენს მხოლოდ, უწერია ერთ ინტერვიუში. ეს მე ძალიან მაგონებს ერთ ხალხურ აბსოლუტურად გენიალურ სტროფს. არა ფერი არ მინდოდა, არაფრისთვის ვიყავ ცადა, არაფერიც არ გამოვა, ერთხელ კიდევ უნდა ვცადა. ანუ ადამიანი მუდმივად უნდა იყოს აი ამ პროცესში, მცდელობის პროცესში. სულ უნდა იბრძოდეს. ასე იბრძვიან ჭილაძის გმირები და საკმარისია ფარხმალი დაყაროს ვინმემ, საკმარისია ბრძოლას გამოეთიშოს, რომ ის იქვე იღუპება. კარგი და ცუდიც იბრძვის. ებრძვის ერთმანეთს, მაგრამ ჭილაძესთან ეს რაღაც კეთილი ბოროტის მარტივი დაპირისპირების სახით არ წყდება. ბოროტი ძალიან შეფარულია, მტერი ძალიან ვერაგია, ძალიან ფარულად მოდის. აი მაგალითად მაკაბელი მოდის ძალიან შეფარულად, ძალიან ნიღაბ სიკეთის ნიღაბ აფარებული, ვითომ პატრონობს დედაშვილს. სინამდვილეში კი აბსოლუტურად უსპობს იმ თავის ერთადერთ საარსებო სივრცეს, რომელშიც ისინი ერთად არიან. Ну, რა თქმა უნდა, ანას მიღმა ალბათ არ მინდა ასე მარტივად თქმა, მაგრამ ანას მიმართ გარკვეულად საქართველოს ხატი უნდა წავიკითხოთ, ყველთელი იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რომელშიც ჭილაძის რომანი მოგვაქცეს. რა თქმა უნდა, ალბათ ამ კონტექსტშივე გიორგა საქართველოს მომავალია, რომელიც ასე ტრაგიკულად ასრულებს სიცოცხლეს, ეკლევინება თათარს. აი ეს ეკლევინება, ეს აზრი ჭილაძის აი ესეთი შემდეგი ფრაზის გაგრძელება, აჰა შენი ადამიანი, ესეც სხვათ შორის ფეფელო ქადაგია უბნება გიორგას სიკვდილის წინ. ან უნდა მოკლას, ან უნდა მოეკვლევინოს. ესე იგი ალტერნატივა მხოლოდ ეს არის ჭილაძის სამყაროში, ან უნდა მოკლან, ან უნდა მოეკვლევინონ. სწორედ მაიორი თავაზობს გიორგას, რომ მე შენი გულისთვის თათარი გადავიკიდე, მტრა და შენ უნდა მოეკვლევინო და გიორგა მორჩილებით თანხდება ამ ხვედრს, მაშინ როცა მას შეუძლია რომ გააპროტესტოს, შეუძლია რომ წავიდეს და დატოვოს ეს ყველაფერი, მაგრამ ბრუნდება დედისთვის უკან, იმიტომ რომ დედა არის სასიცოცხლო ძალა. ამ შემთხვევაში მე კონკრეტულ გიორგას სახის მიღმა დაფარულ ნიშნულობებზე ლაპარაკობ, ისევე როგორც ანას სახის მიღმა არსებულ ნიშნულობებზე. ანა არის ყველაფერი გიორგას, ეს არის ის ძალა, რომელიც მას სიცოცხლესთან აკავშირებს, ამიტომ არ შეუძლია წავიდეს, წავა მოშინჭავს, მაგრამ დაბრუნდება უკან. გვახსოვს. ხო, ანას სახე ძალიან რთული სახე, სხვათა შორის ძალიან მდიდარი, რომელსაც რომლის მიმართაც აი ჭილაძის პოზიცია ფიქრობ გამშვენებელია ჯანდიერის სიტყვებში. რატომ არის შენი ფასი? ანას ასეთივე მორჩილია როგორც გიორგა, ეს ძალიან მორჩილი და შვილია, რომელსაც ვერაფრით ვერ ინაწილებენ თათარი და მაიორი, ეს ორი უცხო ძალა. და მიუხედავად იმისა, რომ აი თათარიც ასე ვთქვათ მომხთურია, ანას თათრისაც ეშინია და ასე შემდეგ, თათარი რაღაცით მაინჯობს მაიორს. თუნდაც აი ბოლო სცენაში, როდესაც თავისი ხელით კლავს გიორგას, გიორგას სასიკვდილოდ უშვებს მაიორი, ხოლო თათარი კლავს მას აუცილებლობის გამო, ის რელიგიური და კულტურული აუცილებლობა აიძულებს მას, რომ შური იძიოს ანაზე და გიორგაზე. და აი გავიხსენოთ ბოლო სცენა, რომელიც აი შესრულების თვალსაზრისით, მხატვრული ოსტატობის თვალსაზრისით, ჩემი აზრით უბადლოა აბსოლუტურად და ალბათ მსოფლიო ლიტერატურის საუკეთესო ნიმუშების გვერდზე დადგება. გამოდის გიორგა ცაცხვების ქვეშ, თითქოს ვეღაც ელოდა დიდხანს და
ای روگوری سی روگوری مرچیله بیته کلایی نیم با تاتارز دا ساوتاریه دا ای رو دست میسونس ایگزنوبس باشو بیس مونت رولیسونی گاهته خسنده با اسوسیاتیورات میز توی تاتاری و پروک آفشار دبا ماماس ویدر مايوری مايور تانی سوگ سرول کنفرانتاسیش هم تو زالنگ ارگاتیتیس ریتی مویگو روگور موات خوا روگور اوغالاتا اسید کوت مايور با گیورگاس اردگوله باس روگور روگور کامویی خینا گیورگا ایمیس توی سرم تابیس میز نیست توی میخت. آسی روم ای زودت اخلاق آمتم ازت شاید لب آوریو دیسیت وست کنم. ماما شلو بیس کنسرتی ماما شلو بیس ایدیا روملیس چیل ازیس سام قروش ارتدی اومنیش نلوان نسیده کامرتیانه بله کنسرتی گاهلات اول افرز کامرتیانه بله کنسرتی ای امگزیت دالن سایند ارسو بیمار طلبه بس غیبولوبس تاتاری اوپرواریس سعی میستویس اخلو بله ویدر مايوری مايوری آریس خیزانیستی بی خیزان نیز گام خواهد اول با آدمیانی روملی داپوزند، سخیس کارمیداموزه، سخیسی سپلایه بیساد، سخیسی میت اسپات آناتیک تا ایسر واراییتاری اوبله بار، اکس ام میت ازده ام تقلزه، ام سخزه، ام ازوزه، ام سیرتزه زوگادت. دا چیلاده سخواگان مردیس مامالشی، ام بوبسروم کداری تو تقلز ادغل سوتایی سپلپس میت ازه. آنو اسیت آریس رقت ای میسی کوسموسیس رگورچی. دا کوسموسیه گاره کوسموسیت تیسه با از راگتا دالانی سه دی سامارتلیانی گادناتیله با سیفتیس کداری سپلاب دبا ساماگیرود ادغیل سونتایی سپلپس ماتریالور سیفتشی تصدخالس تا ساماگیرود گادادیس آره ماتریالور سیفتشی آر مسخوشی سه تصد قویل تیس قویل تیس موی پای با ادغیلی میدارم ام سیفتیس آر مسخوی سیفتیس ساز رو بیاره اکس ای اسی نی بینس شمودیان شمویی پاربیان چون سیرتش ایروگورت مخبرولاد مسولیم تربی ایماتی ادغیلی آکاری آراری اسیاری مايوریس ادغیل ده ایمیت اوه چونه با ایزوریتیس باوشیس با اولوشه بیانی با اتارگو کانوتس قدرلی بده تانجولی مچونه با میسپیس تانجولی سیزماری ایمیت اوماریس اساتیم زیمه روم مانیتیس رو ایساداتیس دسخت مساله کوتنهس دست اورت ایمیت اوم روم آرتس اینا پاری اخسوس امید اون ور پاترانو سرچ تامو مالاس. اساری اوت خود ایجادوی جلادیستویس. زینه پاری آنو ترسولی عزم کو مومالی. دا ارگان آبوبس مومالشی رو گذاه خویده ترسولی اون دگاییارو. دا که ایده ورگا ترسولی قابل توی زین خفته با. آنو زین گگوله بوده سوند ترسولی. قابل توی. امیدم ترسولی داوید که برای پرترشید لب. سوستا تاسهتی ترسولتان دماغ افشیره بله. نگار گولیا. اوم نیش نلوانی زیر گولیا ماما. ماما شویل سیک دل ساست اولیس. دهده سیصد خلیستان نگاوشیلیبس. آستیاری سیمبلوری گاز ریبا چیلادیس خاته بیس. سرود آمیدم. ابتکار رودسات اوتنوبی مودیس. دا اس اوتنوبی رگورز غابریز گمیری. مردیس مامال زیلاپارا کوب. آسیب مامیس آرکتی پولیساخیس رقت نایری گامون داخلی تو آسوسیاتیا. نیکو سرسه باشی. نیکو موزاردیا روملیت اخلاق خانریس شندگاری ایام ساکوتاری میو بیزگات نوبیر بیزگذاز دا. تنها چی دبم تینا پاری. ماما عرق سات اوساری میچه اولاد خود مترس بیچه بیز دالن تراگیک اولیا خمچ تبا دا دالن سابدیست رو ای سرت در تیشه خود را روملیت ماس ای گنبد چاموک تولید ادریس ازوشی اکس ایام اوتنوبتن اوتنوبی میستویس آریس آمیرانیس گانسخیره با ای کاریس مینیش نببی خودشولی آمیرانیه چون خودانی آمیرانی شویله بیارت اما به درست اس آریس مامیس خات ای با ماما مامی سونی کند، ماما اگونه اوت سپای سونید گادیسیم. عرض نبیار عرض روملیس مامیس مگونه باس اغموات سنپس. مگرام اتیت کامونیکاتیا ورشد گه با ایمیت امروم خیلی کامونیکاتیا در خویلیا. اساری گنبد چاموک تئولی اکلیسیا خلو لیستروس سازید گنبدی چهری اردو اساریس تیز تغیز خاتی آنویس تغذی چاموک تئولیا. شش سبب میشد جلادیان بوبس رو مام تیز خفن میباد اجبار بیس دروز تیز خسرویه در کنده زالا تیز خلی اریس انرژی سیت بوسینات لیس سیمبولو نم صدنیس گذاشته میس ریتوالی سادگی لایس تا سطح شکر بیست است. از شیم دکده
ეს ვერ ხორცელდება ვინაიდან აი ეს კომუნიკაციებით დარღვეულია. ნიკო ამ ყველაფერს გააცნობიერებს გაცილებით გვიან, როდესაც უკვე აი მისი აზროვნება იწყებს აი ამ უცნობის დაკავშირებას წარსულთან, როგორც აუცილებლობასთან. მარტის მამალში ჭილაძემ მიზნად აისახა გადაწყვიტა. ამოცანა, რომელზედაც ერთავის ჩანაწერში ასე ამბობს, ციხე შიგნიდან ტყდება. ამიტომ ადამიანი მხოლოდ შიგნიდან შეიძლება განთავისუფლდეს. არავითარი ომი, აჯანყება და რევოლუცია ამას ვერ უშველის. ეს ხანგრძლივი პროცესია. და ჩვენ უყურებთ აი ამ პროცესს, როგორ თავისუფლდება ეს პატარა ბიჭი თანდათან შინაგანად და როგორი აუცილებელი ბერკეტი ამ განთავისუფლების პროცესში მისთვის წარსული. სწორედ უცნობი არის ამ წარსულთან დამაკავშირებელი და სწორედ ეს აღმოჩნდება მისთვის აი ესეთი გარდამტეხი ეპიზოდი მის ცხოვრებაში, როდესაც ის იწყებს იმის გაცნობიერებას, რომ შიშით პრობლემას ვერ გადაწყვეტს, რომ საჭიროა შიში დაიძლიოს, რათა ახალი ნაბიჯი გადაიდგას. ნიკო ცნობიერება არის შემკრები ცნობიერება, როგორც აველუმის ცნობიერება, როგორც არის ფარნაუზის ცნობიერება. ეს არის იმ ტიპის ცნობიერება, როცა ადამიანი ვალდებულად რაცხთავს, რომ მთელი წარსულის გამოცდილება თავის თავში დაიტიოს და გადასცეს შთამომავალს, შთამომავლობას. სხვა შორის, ეს შემკრებული ცნობიერება ზოგადად ახასიათებთ მამებს. ისინი გადასცემენ ამ შეკრებილ ცოდნას და გამოცდილებას შვილებს, უნდა გადასცენ, მაგრამ ბევრ შემთხვევაში ისინი დუმან. აი ეს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მომენტი ამ ურთიერთობის მამაშვილობის კონცეფტის გახსნისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი გასაღები, როცა ვთქვათ, ისევ ნიკოს мама დუმს და არაფერს ეუბნება შვილს, დუმს უხეირო და არაფერს ეუბნება ფარნაოს და არაფერს ეუბნება ასევე ვთქვათ გელას мама, თბილისელი მსახიობი გელას. რისი თქმა უნდა ჭილაძეს ამ დუმილით? გარკვეულად ეს ახსნილია მარტის მამალში. холод დაიმახსოვრე მერე მიხვდები. ეუბნება აი საავადმყოფოში ბოლო უკანასკნელი ნახვისას мама ნიკოს. ის ლოგინათ არის ჩავარდნილი, ანუ დაუძლურებულია და უკანასკნელი კატლეტის ლუკმას, ცივი გაქონილი კატლეტი, აი საგანგებოდ ძალიან მატერიალური და ყოფითი, ასე ვთქვათ, გასტრონომიული რაღაც საგანი, რომელსაც ის ნიკოს გადაცემს იმის ნიშნად, რომ მან უნდა დაიმახსოვროს და ნიკოს ეს ახსოვს, ნიკოს ეს ფეხს უწვავს ეს ჯიბეში ჩადებული კატლეტი და ძალიან გავს ეს იმ თხორცს, რომელსაც გმირი უკანასკნელი ნახტომისთვის, სრულყოფილი ნახტომისთვის საკუთარ ხეულიდან იჭრის და აძლევს ფასკუნჩს, რომ აი ეს ნახტომი განახორციელოს. დაახლოებით ამის ტოლფასია და ეს ასოციაციებიც მოდის.